ისტორიულ ეზოში და ქარხნის ტერიტორიაზე მოვედით. ეს არის კოკოლის ძველი ქარხანა წერეთლის გამზირზე. ერთ-ერთი ნათელი წერტილი ალბათ 90-იანი წლების და შემდგომი პერიოდისაც. სოფო ჭონია იქნება დღეს ჩვენი მასპინძელი, რომელიც ვესაუბრება ამ ტერიტორიაზე რა გაკეთდება და სხვადასხვა ცხადია საინტერესო თემებზე. ბატონო სოფო, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ძანდებით? მადლობა, კარგად. ესე იგი, ისტორიულ ადგილზე ვართ მოკლედ, რომელიც კი, ნამდვილად. ახალ სიცოცხლეს იძენს, ხო, პროცესში ვართ. ეხლა ახალ სიცოცხლეს იძენს. ადრე იყო აქ კოკა-კოლას ქარხანა, ჯერ იყო ლიმონადის ქარხანა, ეს სუ ქარხანა იყო აქ. მერე იყო კოკა-კოლას ქარხანა, უკვე 93 წლიდან თუ არ ვცდები და რადგანაც ახლა კოკა-კოლა გადავიდა ახალ ქარხანაში, აქ გადავწყვიტეთ ეს სივრცე გადავაქციო. ეს შენობა მაგალითად სკოლაა. ხელოვნების დიზაინის, სხვადასხვა ასე ვთქვათ, კრეატიული ინდუსტრიების შემსწავლელი ცენტრი და ზოგადად ეს სივრცე მთლიანად იქნება ის ახალი ტექნოლოგიების ვთქვათ რაღაც ცენტრები. სხვადასხვა მიმართულება ავიღეთ, იმიტომ რომ პარტნიორებით სხვადასხვა მიმართულებით ყავს და გამოდის ესეთი პატარა ქალაქივით, სადაც იქნება შესაძლებელი ისწავლო, დაისვენო. უფრო ჩვენ სწავლის მიმართულება გვაქვს, განათლების მიმართულება გვაქვს აღებული. ხო, კინოსოდნი ხო პროფესიით? პროფესიით კინოსოდნი. აქ იქნება კინოს სივრცეც, ხო, რაღაც სტუდიების და გვინდა, კი, ვფიქრობთ. ეს ცოტა ესეთი მომავლის თემა, ხო, ცოტა, იმიტომ რომ კინოს თემა ცოტა სხვა კიდე სხვა რაღაცას მოითხოვს. რთული უკვე. ბევრად რთულია, კი. დღეს თანამედროვე რაღაც ინდუსტრია კინოს ვერ ვიტყოდი, ცხადია, მაგრამ აი YouTube-ის ნაწილი მაგალითად, რომელიც სოფლიოს საკმაოდ კარგად მოიცავს და ეს ქსელი ამ მიმართულებითაც ხوارაპირებთ. იგივე ახალგაზრდებისთვის რაღაც სივრცეების შექმნას აუცილებლად. კი, ეხლა ეს მიმართულება ზოგადად თვითონ სოფლიოში, ესე ვთქვათ, აქტუალურია. აი ეს ზოგადად ინტერნეტმა შეცვალა თითქმის ყველაფერი ჩვენს ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე ყველა ესე ვთქვათ სფერო ცდილობს, რომ გადავიდეს აი ამ ახალ რეალობაში და ონლაინ ბევრია ესეთი ონლაინ თემებია წამოწეული წინ და ეს ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგიები, რომელიც ინერგება თემ სოფლიოში, ვივე მოდის სფერო თლიანად გადასულია სხვა მიმართულება აქ დღეს. პანდემიამ მოც მაგას პანდემიამ, კი. მოდა გავწევთ ვისაუბრეთ. დრაივის ფორმატში ერთი კითხვაც მაქვს, ბატონ თემოს ერთხელ ახსენებ, როგორც კაბინეტის ფორმატში, ის კაბინეტი რჩება არა გადაწყვეტილი ისტორიული. არა, ალბათ. ის რემონტიც ალბათ გაიგო. არა, ესეც კი, რა თქმა უნდა, აქ შევცვლით ყველაფერს. კარგი, თქო არ დავიწყოთ დრაივი, წავიდეთ GPT-ით ვიმგზავროთ. ამერიკასთან, ნუ კოკა-კოლა, მაკდონალდსი, GPT-ს ამერიკულია და ძალიან კარგი. ამერიკული ყველაფერი მიყვარს. ის უნდა დასრულდეს პირველი ეტაპი მაინც აქ. ჯერ ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ რომ ეტაპობრივად დავყავით და აი პირველი ეტაპი არის სკოლა. ჯერ გვინდა რომ ეს დავასრულოთ და შემდეგ უკვე მთელია ეს პანდემია, ეს პროექტი დაიწყე პანდემიამდე და პანდემიამ ცოტა შემიშალა იმაში ხელი, რომ ის პარტნიორები, ვინც ვისაც უკავშირდებოდი მთელი მსოფლიო მასშტაბით, მათ ჩამოსვლაზე იყო საუბარი, გაცნობაზე ამ პროექტზე, ცოტა ის რო შეფერხდა, ამიტომ ესე გაიწელა ეს პროცესი. ხერხემალ პერიოდს დაემთო ეგ პანდემია. ძალიან ხერხემალს, კი. სონა იგი დაძგული იყო. აი რო დავიწყეთ ამაზე ფიქრი, დაიწყო პანდემიაც. ო, ძალიან ძიმია. განათლების მიმართულებას ძალიან აქტიურად თქვენ წაქცევთ ყურადღებას. დასწრებში მინდა გითხოთ, პროფესიული განათლება თუ აკადემიური? რომელი მნიშვნელოვანი? ზო ორივე ალბათ რაღაც პროცენტულად, მაგრამ ზოგადად იცით რა, ას დავაკვირდი, რომ განათლება აუცილებელია, იმიტომ რომ რაღაცა ეტ რაც არ უნდა ნიჭიერი იყო, რაც არ უნდა შემოქმედებითი იყო, რაღაც ეტაპზე უკვე შენია ეს ინტუიციით რაღაცების კეთება,
რაღაც უკვე მე რჩერდება ცოდნა, სადღაც ჩერდები და ამიტომ მე უკვე გჭირდება თან სოფლიოში სულ რაღაცა ახალი სულ რაღაცა ხდება, იცვლება, ახალი შემოდის, იგივე ახლა ეს ახალი ტექნოლოგიები, რომელიც ჩემთვის საერთოდ გაუგებარი იყო, ხო, გიწევს ამის მე შესწავლა და ეს აუცილებელია, რა თქმა უნდა. ან ტექნოლოგიური განვითარების ფონზე უფრო რთულია დღეს, იგივე თქვათ მოდის ინდუსტრიაში თავში დამკვიდრება, თუ უფრო მარტივი? უფრო მარტივი, იმიტომ რომ დღეს იმდენი საშუალება რო შენ შესახებ მსოფლიომ გაიგოს, რაც ადრე არ იყო. თუმცა გააჩნია ამას როგორ იყენებ. ბევრს გონია რომ აი ინსტაგრამი მექნება მარტო და ამ ინსტაგრამის საშუალებით გავხდები პოპულარული, მაგრამ ეს ძალიან მცირე, მოკლე ვადიანი, ესე ვთქვათ, წარმატებაა, მე უკვე სხვა რაღაცებიც გჭირდება. ამიტომ ეს ხელს უწყობს, ერთ-ერთი ხერხია მრავალი ხერხიდან, რომელიც უნდა გამოიყენო შენი, ესე ვთქვათ, წარმატებისთვის. მოდა როგორც ინდუსტრია ქვეყანაში არსებობს ჩვენ? საქართველოში არა. და რატომ არ არსებობს? ინდუსტრია, ხა ესეთი ხმამაღალი ესე თქვა, ინდუსტრია მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი ესე ვთქვათ შემოსავლიანი სფეროა და ბევრ ქვეყანაში ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაწილია, მაგრამ ჩვენთან სამწუხაროდ ჯერ ერთი მოდა ძალიან რამოდენიმე წელია, რაც ჩვენთან ესე მოდა აქტიურად რაღაც თემა გაჩნდა, მოდის თემა. მეორე არ არსებობს ქვეყანაში ხარდაჭერა უნდა მოდას, ძალიან დიდი ინვესტიციები ჭირდება, იგივე განათლება ჭირდება, რაც ჩვენთან არ არის, იგივე პროფესიული განათლება ჭირდება. მოდა ხო არ არის მარტო დიზაინერი, ძალიან ბევრი პროფესია, რომელიც საქართველოში არ არსებობს. და აი ეს ყველაფრის ერთობლიობა მე წარმოქმნის ამ ინდუსტრიას, რომელიც უკვე მე როგორც ჩვენ ვიცით, წარმოგვიდგენია მოდა, მაგრამ საქართველოში ეს ჯერჯერობით არ არის სამწუხაროდ. თქვენ ხომ ინდუსტრიის შექმნაზე მუშაობთ რეალურად და არ არის პოპულარიზაცია? პატარა ქვეყანაა ძალიან საქართველო, არ ვიცი რამდენად აქ ინდუსტრიას ესე შექმნი, მაგრამ ის რომ მოდა შეიძლება იყოს ერთ-ერთი ეკონომიკის ერთ-ერთი ესე ვთქვათ ძლიერი შემადგენელი ნაწილი, ეს რეალურია, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ ეს პროექტი 2015 წელს, არც ისე დიდი დრო გავიდა. აი დღეს ძალიან ბევრი ქართველი დიზაინერი მსოფლიოს მასშტაბით იყიდება. ეს რის იმაჩვენებელია, რომ ესე იგი მოთხოვნადია ქართული მოდა, მოწონთ და აინტერესებთ. თუმცა ამას რო ეს რო შეინარჩუნო და ეს გაგრძელდეს, სულ სისტემატიურად გჭირდება ახალი სახელები, ახალი დიზაინერები, საკმაოდ ისეთი სერიოზული ინვესტიციები, რაც არ არის ქვეყანაში და ამიტომ რაღაც მომენტში, რაღაც ეტაპზე ეს თუ არ განვითარდა, მერე ჩერდება. ხო, სადღაც რაღაც მომენტამდე ჩვენთანაც ესე მოხდა, რაღაც მომენტამდე ჩვენი პროექტი თქვათ მიდიოდა წინ. და როდესაც აი თუ პანდემიამ მაჩვენა, რომ თურმე ქართული მოდა კიდე უფრო იმით აინტერესებდათ უცხოელებს, რომ საქართველოს ჩამოსვლა უნდათ. საქართველოში ვეღარ ჩამოდიან იმდენად, აი ესე დისტანციურად ისეთი ინტერესი აღარ არის. დაი. მე ყოველთვის მეგონა, რომ ყველაზე კარგი ელჩები ქვეყნის სახელის გატანის მიმართულებით სხვადასხვა პროფესიის ადამიანები იყვნენ, მაგრამ აი ეს სპორტსმენები იყვნენ, რომლებსაც იგივე ტოჩინოში, რომელმაც იაპონიაში საქართველო გააცნო თელს ქვეყანას, ხო? რომ ავიღოთ ახლა თქვა დემნაგვასალია, რომელმაც არ ვიცი სად უნდა ახსენო, ყველა მიცის. ხო, ყველა მიცის. ჩვენ მაინც დამოკიდებული ვართ ქართული ეკონომიკა და ეს რაღაც მარკეტინგი დაფუძნებულია კონკრეტულ პროდუქტებზე. მე მგონია ხო, რასაც ვქმნით ღვინოს მაგალითად, რომელსაც პირიქით, ღვინის სამშობლო და ეს აღნიშნავს, მაგრამ შეიძლება რომ ჩვენი მარკეტინგი, ჩვენი ქვეყნის ცნობადობა, ანუ გავყიდოთ უბრალოდ ნიჭი და განათლება, რომელიც გვაქვს, იგივე აი დემნაგვასალიეს მაგალითი. რა თქმა უნდა, რა პერსპექტივა აქვს თქვენი? მე რასაც აი ამ წლების მანძილზე რაც ვნახე, ქართულ ხელოვანებს, იგივე მუსიკოსებს, მხატვრებს, დიზაინერებს, ქართველებს აქვთ აი შემოქმედებითი ძალიან ისეთ საინტერესო ნიჭი. მე ხო ბევრ ქვეყანაში მიწევს ხოლმე, ასე ვთქვათ, რაღაც პროექტების განხორციელება, ბევრ ქვეყნის ხელოვანებს ვიცნობ და
განსაკუთრებული არის ხოლმე მართლა ქართული აი ეს რაღაცა ხედვა რაღაცაების, რაც იქ არ შემიმჩნევია. ამიტომ აი ამას თუ რაღაც სწორ მიმართულებას მიცემ, საუკეთესო მართლა ელჩები იქნებიან ქვეყნის, რომ აი თუნდაც ის რაც მოხდა მოდის მაგალითზე. ქართველი დიზაინერები იმდენად დაინტერესა, ნუ დემნას ფაქტორიც იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დემნამ გადატრიალება მოახდინა მოდის. წარმატების ისტორიები როგორ ყოველ. ხო, დემნამ მოახდინა გადატრიალება მოდის სფეროში. დემნა აღარ არის მარტო ტანსაცმლის დიზაინერი, დემნა უკვე ამაზე მეტია. მაგრამ იგივე შეიძლება ის სხვა მიმართულებები რო ავიღოთ, ხო? ქართველებს აი ამაში უნდა ჩაიდოს, მე ჩემი აზრით სულ ამას ვამბობ, რომ ამაში უნდა ჩაიდოს ინვესტიცია, იმიტომ რომ იგივე ტურიზმიც ამასთან ძალიან მჭიდრო კავშირშია. ახლო კავშირშია, იმიტომ რომ აი მოდის კვირეულის დროს დასაწყისში ჩვენ პატიჟებდით ძალიან ბევრ სტუმარს, უცხოელს, ну ვინც საჭირო იყო, ეს პრესა იყო თუ ბაერი და მერე უკვე გაჩნდა ესეთი ტენდენცია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოდიოდნენ უბრალოდ დასასწრებად. რაღაც ტურიზმის, აი იმ პერიოდში, აი პარიზში არის ხოლმე ეს, რომ მოდის კვირეულის დროს ვერც ერთ სასტუმროში ადგილს ვერ ნახავ. მიუხედავად იმისა, რომ ის ხალხი საერთოდ ვერ ესწრება ვერც ერთ ჩვენებას, ვერც ღონისძიებას არ აქვს უბრალოდ ამის საშუალება, მაგრამ აი იყო იმ დროს პარიზში, ეს რაღაცა ის არის. ყოველას უნდა. აი რაღაც ჩვენთანაც იწყებოდა ესეთი მიმართულება, ესე ვთქვათ, მოდის ტურიზმი, იმიტომ რომ ჩამოდიოდნენ, რომ ენახათ დიზაინერები, რაღაც ყველა წერდა, რომ იქნებ მოსაწვევი მოგცეთ. და ირო ვნახულობდით რა ქვეყნებიდან არის ეს ხალხი, მართლა მიკვირდა ხანდახან, იმიტომ რომ საიდან გაიგეს საერთოდ რომ ვარსებობთ. თქვენ ახსენეთ, რომ დიდი ინვესტიციები ჭირდება, მხარდაჭერა ჭირდება. რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს? რამე როლს ხედავს სახელმწიფოს ამ პროცესში? ან სახელმწიფოს ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, ეგ ერთი. მე რე აუცილებელია, იმიტომ რომ აი მაგალითად იტალიის მაგალითი, ხო? იტალიის მილანის მოდის კვირეულს ფაქტურად ეს სახელმწიფო პროექტია, მილანის მოდის კვირეული, იმიტომ რომ იტალიური ერთ-ერთი მათი, რა თქმა უნდა. ასევე საფრანგეთი, ეს არის ჩართულია კულტურის სამინისტრო, საფრანგეთის ეკონომიკის სამინისტრო, ძალიან ბევრი ეს სამთავროობა, ესე მთავრობის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია, სახელმწიფო მხარდაჭერა ყოველთვის მოდის განვითარებისთვის. ჩვენთანაც იყო აი მაგალითად ტურიზმის ადმინისტრაცია ძალიან გვეთქვა მხარში და ესე ვთქვათ ძალიან დიდი რაოდენობის საერთაშორისო ჟურნალისტები რაღაც ნაწილი ყოველთვის ჩამოყვავდა ხოლმე მათი მხარდაჭერით. იგივე ეკონომიკის სამინისტრო გვეხმარებოდა ბაერების ნაწილში და აფინანსებდა ესე ვთქვათ დიდ პროექტებს. მერე უბრალოდ ჩვენ თვითონაც უკვე რაღაც ისე გავძლიერდით, ესე ვთქვათ, და ჩვენ თვითონაც ბევრ ამას ჩვენ თვითონ ვაკეთებდით ხოლმე. მაგრამ მხარდაჭერა აუცილებელია, რა თქმა უნდა. იგივე კულტურის სამინისტროს მხარდაჭერა აუცილებელი, იმიტომ რომ მოდის კვირეული რო არის ქვეყანაში, ეს ძალიან ნიშნავს, რომ ქვეყანაში არის სტაბილურობა, ქვეყანაში ეკონომიკა სწორი მიმართულებით მიდის, რადგანაც არსებობენ დიზაინერები, რომლებიც ეს დიზაინერები ხო მარტო არ მუშაობენ, ისინი ძალიან ბევრ ადამიანს ასაქმებენ. ჩვენთან უბრალოდ მოდის მიმართ ძალიან ესე თქვა ცოტა ცინიკური დამოკიდებულება არის მაინც ჯერ კიდევ, იმიტომ რომ სულ მესმოდა, მიუხედავად იმისა, რომ აი ქართველი დიზაინერები ბევრმა ცნობილმა ადამიანმა ჩაიცვა, ძალიან ბევრი ქვეყანა ძალიან ესე ცნობილი მაღაზიები ყიდიან დღესდღეობით, სულ არის ქართველი დიზაინერი ვის უნდა, მე აი ამ სახელებს, ქართველი დიზაინერების სახელებს თუ რაღაც აგდებულად ამბობენ, მოიხსენიებენ ხოლმე და რაღაცა ეს მაინც არის ჩვენთან ეს დრო. შიგნით თუ ხარ ამ ბაზარზე, ანუ არ ფიქრობ უფრო იმპორტი ფასდება ამ წარმატებით? ჩვენთან საერთოდ ქართველებს ესეთ თვისება გვაქვს, რომ საზღვარგარეთ უნდა გახდე ცნობილი და წარმატებული, რომ შენ ქვეყანაში დაგაფასო. სხვათაშორის ეს რო ვთქვი, რამოდენიმე წლის წინ საფრანგეთში რაღაც ერთ-ერთი ეს კონფერენცია იყო, ფრანგებმა მითხრეს, რომ ჩვენთანაც ესეო. ფრანგი მსახიობი მაშინ ხდებაო ესეთი მოთხოვნა დღეს ადრე არ ჰოლივუდში თუ გადაიღებენ? თუ ჰოლივუდში გადაიღებენ. და ფრანგული ფილმები? ხო. არაფრითად ჩამორჩება. რა თქმა უნდა. ჰოლივუდში.
Ну, ესე იგი მარტო ჩემი პრობლემა, კაი, ცოტა მარტო ჩემი პრობლემა არ ყოფილა, კი. ხო, ცოტა დავშიდი, კი ბატონო, ჩემი პრობლემა თუ არა ეს. მე მახსოვს თქვენი ერთ-ერთი ინტერვიუ, სადაც საუბრობდით როგორ გაგიტაცათ მოდამ და ამ სამყარომ, ლოგი ჟურნალი ნახეთ, იქ წაიკითხეთ და იქ ამბობდით, რომ ისეთი მრავალფეროვანი და საინტერესო იყო ამ დიზაინერების ცხოვრება. Троц იყო ისეთი, როდესაც ეს ჟურნალი ჩამივარდა ხელში, ეს იყო 90-იანი წლები. აქ რა ხდებოდა? აქ ხდებოდა საშინელება და მახსოვს პირველად ესე აღმოჩნდი ამერიკაში ძალიან ესე ვთქვათ პატარა ასაკში მარტო. Da, супермаркетში აი მართლა ეს ისტორია იყო, რომ супермаркетში ვიყიდე ვოგი. და ამერიკული ვოგი ყოველთვის ძალიან ესეთი სქემტანიანია და რო დავინახე, მაშინ იყო ეს супермоდელების, ასე ვთქვათ, ეპოქა ცნობილი მოდელების და აი ეს ბევრი ეს მოდელები, რომლებიც რაღაცა ოცარი ფოტოები და ეს დიზაინერები ყველაფერი ერთად შოქში ჩამაგდო, იმიტომ რომ მე 80 სხვა სამყარო და 90-იანების თბილისიდან აღმოჩნდი ამერიკაში და მე ამერიკაში ვნახე ეს სასწაული, რომელიც არ მჯეროდა, ვფიქრობდი, რომ აი ну тут садме ადამიანები ესე მართლა ცხოვრობენ და ესეთი ლამაზი ხალხი არსებობს. ეგეთი სრულყოფილია მოდი სამყარო, როცა აქ დაიწყეთ. მერე უკვე როდესაც აი უკვე სიღრმისეულად შევედი ამ სფეროში, აბსოლუტურად სხვა სურათი დამხვდა. აქვს რაღაცა მაგნიტი, თუ და ამ სფეროში მოხვდი, ისეთი ასე ვთქვათ, ჩათრევა იცის, რომ რაც არ უნდა აკეთო, ყოველთვის მე რაღაც გული იქით მიგიწევს ხოლმე, იმიტომ რომ აქვს მაინც თავისი რაღაცა ჯადოსნური სამყაროა, მაგრამ რეალობაში, როდესაც აი უკვე მუშაობას იწყებ ამ სფეროში, ძალიან რთულია და რაღაც მომენტში ხვდები, რომ ეს ის ფინალური, რასაც ჩვენ უბრალო მოკვდა ადამიანებს გვაჩვენებენ, ეს არის აი ყიდიან ზღაპარს. ოცნებებს ყიდიან, ესე ვთქვა და ამასაც ამბობენ, ვოგიც, ვოგის ჟურნალიც ეს არის, ხო, ყიდით ოცნებებს, ესე ამბობენ და ამით ეს არის, ესე ვთქვა, ერთ-ერთი მარკეტინგული მათი გზა. იმ ერთი ფოტოს უკან, ხო, იმ ერთი ფოტოს უკან ჯოჯო ხეთური შრომა არის ძალიან რთული, ყველა მთელი ჯგუფის ეს მოდელიდან დაწყებული, დიზაინერ დამთავრებული და ძალიან დიდი სტრესია, იმიტომ რომ არის უდიდესი კონკურენცია. ამ კონკურენციას ბევრი ვერ უძლებს. მე თუ წარმატებული ხდები, უკვე ეს წარმატება იმდენად დამდრგუნველი ხდება, რაღაც იმიტომ რომ პასუხისმგებლობა გაქვს უდიდესი, რომ ეს შეინარჩუნო და მე რაღაც თამასელზე ვიდი. და მეორე აქვს კიდე მხარე, რომ რამდენად აი რაღაც მომენტში შეიძლება უცფად გახდე ვარსკვლავი მოთხოვნადი და ყოველას ვითომ უყარხარ ყავს უამრავი მეგობარი, მაგრამ თუ ერთი ფეხი რაღაცა წაგიცდა, დარჩები მარტო და გარიყული და საერთოდ აღმოჩნდება, რომ მეგობარიც არ ყავს. ზოგადად ამ სფეროში მეგობრობა არიციან. ძალიან დრამატული სფერო. ძალიან. ძალიან რთული. მე თავიდან ესეთი ვთქვათ, ვარდისფერი სათვალეებით ვიყავი და მეგონა, რომ აი ეს ყველა ადამიანი ვისთანაც მეგონა, რომ ყველა ჩემი მეგობარია, ხო, მიცინის და რაღაცა, მაგრამ მე რაღაც მომენტში ისეთ რაღაცას რაღაცა ხდებოდა ხოლმე, რომ მე მივხვდი, რომ თუ ამ სფეროში, ესე ვთქვათ, ლავირებას ისწავლი და გაუძლებ, მაშინ ძალიან ძლიერი ხდები ცხოვრებაში, ბევრ რაღაცა გარაქცა ყურადღებას. როგორც ბიზნესიც რთულია? ძალიან რთულია, ძალიან, ძალიან რთულია და ქართველი დიზაინერებისთვის ჩვენ შევქმენით კომფორტი ისეთი, რომ აი ამ სირთულეებს მაქსიმალურად ვუმსუბუქებდი ხოლმე, იმით რომ აი კომფორტის ზონა შევქმენით, ასე ვთქვათ, თბილისში, რომ აი აქ უნდა, იმიტომ პარიზში რო ჩადის ქართველი დიზაინერი, ერთი სურათია იქ საგიჟეთი ხდება და ძალიან რთული დატვირთული გრაფიკი აქვს ყველას და შეიძლება საერთოდ არ მოგაქციონ ყურადღება და აი აქ როდესაც ჩამოყვავდა აი ამ 5 დღის მანძილზე იგივე ხალხს, ვისც იქ ვთქვათ საჭირო ხალხი, ასე ვთქვათ, ვინც გჭირდება რომ გაიცნო, მათ ისეთ კომფორტს უქმნიდით, რომ უკვე სულ უნდა დაბრუნება, ჩამოსვლა, ასე ვთქვათ, მეგობრობდნენ ამ დიზაინერებთან და ასე შემდეგ. ხო, ეგ მიმზიდველობა რაღაც კუთხით საქართველოს. ხო, ძალიან მოწონდათ საქართველო, ძალიან მართლა. თავიდან რომ დაუპატიჟეთ 35 სტუმარი იყო და ბოლოს 180 კაცი გვწერდა ხოლმე სეზონზე, რომ მე რატო არ პატიჟებთ, მე ამას დავწერ, იმას დავწერ, ამ გამოცემებს, ცნობილ გამოცემებს. Ну, რა თქმა უნდა, ყველა ვერ ჩამოყვავდა. პირველი კონკურსი გახსოვთ თქვენი?
კონკურსი? კონკურსი ჩეხონიძეა, ჩატარეთ. მოდის კვირეული თუ კონკურსი, მეტყვი მე კონკურსი 19-ში ჩატარეთ. აა, მაშინ მე არ ვიყავი ეს აქტიურად ამ სფეროში. ეს იყო საქველმოქმედო ფონდი, კი, რომელიც დაარსა დედაჩემმა. უცნაურ გარემოში ჩაიარა მე. ძალიან უცნაურ პერიოდში და უცნაურ საერთოდ შუქი არ იყო საქართველოში, სიცივე, საშინელი პერიოდი იყო და ამ დროს ეს ქალები, ესე ვთქვათ, საქველმოქმედო ფონდი იყო, ქალები იყვნენ მარტო ამ ფონდში და პირველი კონკურსი მათ ჩაატარეს, კი. უცნაურია რომ იცით. არავის აღარ ახსოვს ეს. 98 წელს რაღაც. ალბათ დარბაში. ეს იყო შერატონში. ხო, მახსოვს ეს იყო შერატონში და მახსოვს ეს ფხედრიონის პერიოდი იყო და სასტუმროს ასე ვთქვათ, ჰოლში ჯდნენ ძალიან ბევრი შეიარაღებული ადამიანები. და შეშინებული მოდელები. გამოდიოდა. მაშინ ხო, მაშინ მოდელებიც ესე იყო ახალი თემა იყო. ხო, ბატონო, რა ფერხებს განვითარებას თქვენი აზრით? საქართველოში? კი, საქართველოში. არა მარტო მოდის ინდუსტრიის. აი სტაბილურობა ახსენეთ, რომ ბევრი ფაქტორია, რომელიც აფერხებს და პირველი რაც აფერხებს, მე მგონი ჩვენ ქართველები თვითონ აფერხებთ ჩვენ განვითარებას. მე რასაც ვუყურებ. საერთოდ ზოგადად ქართველებს რაღაც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი კარგი თვისება გვაქვს, ამავდროულად ძალიან ბევრი ნეგატიური თვისებები გვაქვს, რომელიც გვიშლის ხელს განვითარებაში. ეს არ ვიცი რისი ბრალია, მაგრამ ალბათ ჩვენი მძიმე წარსული, სამ წარსულიდან ძალიან რთულად გამომდივართ. სიახლის შიში ძალიან ისეთი აი ეს გვაქვს რაღაცა, რომ აი ახლის გვეშინია რაღაცა. თვალშისაცემია, გვირჩევნია იმ ძველ ცუჩში ვიყოთ, ვიდრე გავრისკოთ და რაღაცა ახალში აღმოვჩნდეთ. აი ესეც გვაქვს. კომპლექსები ბევრი სამწუხაროდ, რომელსაც ვერ მოვერიეთ ვერა და ვერ. ბევრი ფაქტორია, რომელიც განვითარებას უშლის ხელს. მაგრამ მაინც ან ჩვენში ან საზოგადოება. ჩვენში, რა თქმა უნდა, საზოგადოება უნდა განვითარდეს, მაშინ ქვეყანას განქვეყანას, ქვეყანას ხო ან ვითარებს ადამიანების ჯგუფი, რომელიც ამ ქვეყანაში ცხოვრობს და არა ის თავის თვერ განვითარდება ვერაფერი და ჩვენ ვაფერხებთ, ჩვენ ძალიან სერიოზულად ვაფერხებთ. მე ძალიან რთულ პერიოდებს გავდივართ და მე აი ამ პერიოდი მაინც თავის იმას გვასვამს, ასე ვთქვათ, ნიშანს და მე დიდხანს ამ აქედან ვერ გამოვდივართ და მოკლედ ბევსულ ორსულ ბრძოლა გვაქვს საკუთარ თავთან. საკუთარ შეცდომებზე როგორ ფიქრობ, სწავლობ საზოგადოება თუ ვერ ჯერ? იმიტომ რომ ფო პერიოდებს შევარ ამდენჯერმე გავდივართ, ანუ ერთ ეგივე შეიძლება რამე. საერთოდ ადამიანი ხშირად სწავლობს საკუთარ შეცდომებს და ქართველებს მით უმეტეს ეს თვისება ეთყობა დიდად არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ გულმა ვიწყიერი ვართ. ხო, მალე გავიწყდება. მალე გავიწყდება, კი, ცუდიც და კარგიც. თქვენი გამოცდილებით თქვენ საკუთარ შეცდომებს თუ სხვის შეცდომებს? მე საკუთარ სხვის შეცდომა არ ვერაფერს ვერ რამდენიც არ უნდა მომიყვე. რამდენიც არ უნდა მითხრა, რომ ეს ესე არ გააკეთო, სანამ მე თვითონ ამას არ განვიცდი, რა თქმა უნდა, ვერ ვისწავლი, მაგრამ ძირითადად ხო. უი, ეს არ უნდა მექნა. მაგრამ ნუ დამშობო, თავარია ვისწავლოთ. სხვის შეცდომაზე იქნება თუ საკუთარზე ეგ უფრო მეტად. თავარია ეს შეცდომის აღიარების უნარი კონდეს, იმიტომ რომ ყველაზე რთული ეს არის, რომ არ გაჯიუტდე და როდესაც დაუშვებ რაღაც შეცდომას, ამის აღიარება რო ეს შეცდომა იყო, ეს შეძლო, ეს ძალიან რთულია. ხო, თეორია არის, რომ განვითარებადი დემოკრატიები და ქვეყნები დაახლოებით 50 წელს ჭირდებათ, რომ რაღაც სხვა მეორე ეტაპზე გადავიდნენ, ან პირველი ეტაპი გადალახონ და ესეც ხო, ესეც რაღაც ბიბლიური სიუჟეტს გავს, 40 წელი თაობები სანამ არ შეიცვალა ვერ დასახლდნენ და ამიტომ ალბათ ჩვენც აი ამ სულ დაუსრულებელი 10 დაგვრჩა. არა, 20 დაგვრჩა, 20-ით ბევრია. დღევანდელი განუსახედან ბევრია 20. ბევრია, ბევრი და დავიღალეთ უკვე ამ დაუსრულებელი სიარულიდან. სიარულისგან მე პირადად ცოტა დაღლილი ვარ უკვე, მინდა რაღაც
მე არ მინდა ქვეყნიდან წავიდე, იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში ის ვერ გავაკეთე, რისი გაკეთებაც მინდოდა, იმიტომ რომ იქ რაც არ უნდა კარგად ვიყო, მაინც უცხო ვარ. და ბევრი იცით ვინ წავიდა მაგის გამო, თქვენს გარშემო? ძალიან ბევრი, ეხლა ძალიან ბევრი მიდის. განსაკუთრებით აი ეს შემოქმედებითი ადამიანები ძალიან ბევრი გადადიან საქართველოდან სხვა ქვეყნებში. რაც სამწუხაროა, იმიტომ რომ აი ეს ნიჭიერი ახალგაზრდები, ვინც აქ მართლა შექმნიდნენ ძალიან მაგარ ქვეყანას, მათ უწევთ წასვლა. ხო, არ ვიცი რა ოპტიმისტურ ნოტაზე უნდა დავასრულოთ. ერთადერთი ოპტიმისტი. არა, მე ოპტიმისტი ვარ, მე დარწმუნებული ვარ. არა, ოპტიმისტი ვარ, ყოთ ალბათ არც. არაფერს არ გავაკეთებდი. მე ხო ოპტიმისტი ვარ და მაინც ყველაფრიდან მაინც ვხედავ რაღაცას, გამოსავალი ყოველთვის არსებობს. აი ყოველთვის არსებობს. უბრალოდ ჩვენ თვითონ უნდა ვიპოვოთ. რეალურად რეალიზმი შეგდება არ დავკარგოთ და რა თქმა უნდა, აუცილებელია, კი. იმედია ჩემი და ჩვენი BMG-ის გუნდის შემდეგი სტუმრობის შემდეგ აქ უკვე ყველაფერი აუცილებლად განვითარებული გავაკეთებთ მაქსიმალურად. მე დასაწყისშიც ვიყავი, როცა ნატახტარის ტერიტორიაზე შენდებოდა ქარხანა და შემდეგ რო ჩავედი, ნუ აბსოლუტურად გენიალური და უნიკალური განაშენიანება დახვდა და ქარხანას და შესაბამისად აქაც ეს მოლოდინი მაქვს თქვენი ჩარტულობა. მეც მაქვს. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა პირიქით თქვენ.